აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ბათუმში მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობის საძირკველის ჩაყრაში მიიღო მონაწილეობა. კომპლექსის ასაშენებლად კომპანია დიეს გრუპი $14 მილიონის ინვესტიციას ახორციელებს და მისი მშენებლობა 2 წელში უნდა დაასრულოს. კომპანიის წარმომადგენლების ინფორმაციით 26 სართულიანი ორი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობაზე 100 ადგილობრივი დასაქმდება. კომპლექსში 6000 კვადრატულ მეტრზე ბაგა-ბაღის, სკოლის და კინოთეატრის განთავსება იგეგმება. კომპანია, რომელიც სავაჭრო ცენტრ მოსკოვის მფლობელიცაა, კომპლექსის კომერციულ ფართობში მოსკოვის მოვაჭრეების გადაყვანასაც გეგმავს. კომპანიის გენერალური დირექტორი დავით სალქვაძე აცხადებს, რომ სავაჭრო ცენტრის ადგილას სამომავლოდ ასევე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აშენდება. კომპანია, რომელიც ამ პროექტს უხელმძღვანელებს, გააკეთებს და აქ იქნება სავაჭრო ცენტრი, სკოლა, ბაღი, ასევე დეველოპერული კუთხითაც იქნება ეს პროექტი, არის მნიშვნელოვანია ქალაქისთვის და ამ უბნისთვის. გვაქვს საინტერესო გეგმები მათაც და ჩვენც ერთად, კიდევ რამდენიმე პროექტის განხორციელების სურვილი და რა ვიცი, თანამშრომლობის კარგი მაგალითი იქნება ჩემისას. კომპლექსი, მრავალფუნქციური კომპლექსი, რომელშიც ბაგა-ბაღი, სკოლა, სავაჭრო ცენტრი და კინოთეატრი განთავსდება, ევროპული სტანდარტების შესაბამისი იქნება. ჩვენ სამომავლოდ ქალაქში კიდევ ბევრი პროექტის განხორციელებას ვგეგმავთ. ვაპირებთ ამ სავაჭრო ცენტრში გადმოყვანის, აი მოსავაჭრო ცენტრი მოსკოვიდან ხალხი გადმოყვანას აქეთ, რომ დავდავთ, ასე ვთქვათ, უშევარი არ დაცის ხალხი დასაქმების გარეშე და შემდეგ იგივე პროექტის განხორციელება გვინდა სავაჭრო ცენტრი მოსკოვის ტერიტორიაზე.